მოგესალმებით, ვიდეო გაკვეთილში მინდა გაჩვენოთ თუ როგორ უნდა შევქმნათ Excel-ის საშუალებით, Excel-ის დახმარებით შემაჯამებელი დავალება, ან უბრალოდ ტესტი, რომელზედაც მოსწავლეს საშუალება ექნება მხოლოდ მონიშნოს პასუხის სასურველი ვარიანტი და საბოლოოდ ჩვენ ქულას Excel-ი ავტომატურად გამოგვითვლის. ამისათვის უნდა გავხსნათ აუცილებლად Excel-ის ფაილი და ჩვენს ლენტში დამატებული უნდა იყოს developer menu. ამისათვის როგორც სახელმძღვანელოში წერია, უნდა შევიდეთ Excel Options-ში, მაგრამ ეს სხვა ვარიანტს შემოგთავაზებთ. აი აქ ლენტზე მარჯვენა ხილაკი და გავხსნით პირველივეს, ხოლო გამოსულ პანჯარაში პოპულარულ ჩანართში უნდა მოვნიშნოთ აი ეს ვაჩვენოთ დეველოპერი ჩვენს ლენტზე. დავეთანხმებით OK-ს და როგორც ხედავ გაჩნდა. კარგი, დავიწყოთ ახლა უშუალოდ მოქმედება. დავაყენოთ ჩვენი გვერდის სასურველი პარამეტრები, რა თქმა უნდა. და დავაწეროთ მას ზემოთ შესაბამისი ჩვენთვის სასურველი ტექსტი, მაგალითად მე დავაწერ შემაჯამებელ დავალებას. ნომერი პირველი, შემდეგ აქ გვინდა საგანი, ინფორმაციული და საკომუნიკაციო ტექნოლოგიები, ეს ცოტა გავზარდოთ, ან უბრალოდ ესეთნაირად გავაკეთოთ. აქეთ დავუწეროთ თარიღი. და აქ გამოვიტანოთ შესაბამისი ველი, სადაც შეგვეძლება ხელით ჩავწეროთ ჩვენი თარიღი. ამისთვის შევდივართ developer-ში, ვირჩევთ აი ამას text box და უბრალოდ დავხაზოთ text box-ი. როდესაც გავაუქმებთ დიზაინს, მაშინ შეგვეძლება უკვე ჩავწეროთ თარიღი. მოვნიშნოთ ისევ დიზაინი და გავზრდით მის ზომებს, ხოლო როდესაც გავაუქმებთ, ამის შემდეგ ჩავწერთ, მაგალითად ჩავწეროთ თარიღი. ესეც ასე. შემდეგი, რაც აქ გვჭირდება, არის საგანი, თარიღი, მოსავლის სახელი და გვარი. ჯერ დავწეროთ ეგ კლასი. ეს გავაფორმოთ ჩვენი სურვილის მიხედვით, როგორაც გვინდა. და აი აქ გვინდა მოსავლის სახელი და გვარი. სახელის და გვარის ჩასაწერად ისევ გამოვიყენოთ developer-დან ჩვენთვის უკვე ცნობილი text
box-ი. ეხლა აი აქ ჩვენ თუ კი ჩავწერთ პირდაპირ ქართულად და მე ამის მაგალითს გაჩვენებთ, მაგალითად დავწერ სახელს ნებისმიერს. ის ჩაისმება კითხვის ნიშნებით. ამისათვის ჩვენ უნდა გადავიყვანოთ ენა ინგლისურზე, ავირჩიოთ დიზაინის და შევიდეთ properties-ში. ერთი წუთით მოვინიშნოთ ეს properties და font-ში მიუთითოთ აკად ნუსხური, ანუ ცადუსხ. აი ახლა კი როცა ჩავწერთ, რა თქმა უნდა აქ ინგლისური უნდა იყოს. როდესაც ჩავწერთ აღარ გაგვიჩნდება კითხვის ნიშნები. გადავიდეთ, მე მგონი ეს ზედა ნაწილს უკვე მოვირჩი, ამიტომ ეს შემიძლია უბრალოდ გამოყოფილად რომ იყოს ჩავსვა ესე განცალკავებით, შემდეგ ბეჭდვის დროს ესეთნაირად გამოჩნდება. და ახლა გადავიდეთ ტექსტის მეორე ნაწილზე. გვჭირდება კითხვა და შესაბამისი პასუხებით. კითხვის დასასმელად გადმოვდივართ ისევ developer insert და აქ ვირჩევთ აი ამას group box. და გავამახვილოთ ყურადღება იმაზე, რომ ყველა კითხვის ეს group box-ი იყოს ერთი ზომის, რათა ლამაზი გამოვიდეს ჩვენი ტესტი. დავიწყოთ პირველი სულთავიდან და შევეცადოთ, რომ ის გაყვეს ბოლომდე თან ხაზებს, რათა იყოს სუსტად. ესეც ასე. მე ახლა პირობითად ჩავსვამ აქ 5 კითხვის განკუთვნილს, თქვენ კი სასურველ კითხვების რაოდენობას ჩასვამთ. ახლა მე მას დავაკოპირებ და რამოდენიმე 5-ს გავაკეთებ ასეთ სულ. რა თქმა უნდა, Ctrl-V. ჩამოვიტან ჯერ არეულად და ამის შემდეგ დავალაგებ მე მათ. ეს 2 ეს 3 4 და ესეც 5. აი აქ წერთ შეკითხვას. მაგალითად დავწეროთ ასეთი კითხვა, აქ შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორც ჭიშმარიტი ცდარი, ასევე არჩევით პასუხიანი დავალებები. გადავიყვანოთ ენა ისევ ქართულზე და შეკითხვა. სიტყვებს შორის ადგილის გამოსატოვებლად ვიყენებთ კლავიშს ხარი. ცოტა გავადიდოთ. და აქ ჩავსვათ ახლა ჭეშმარიტია ის თუ მცდარი. სავარაუდო პასუხებისთვის ისევე შევდივარ insert. აი აქ ვირჩევთ checkbox, გაცრავად option box და გავავლებ აი ესეთნაირად. და რა თქმა უნდა აქ შევცვლი სასურველი ტექსტით. ამ შემთხვევაში ჭეშმარიტია.
დავაკოპირებ, გადმოვიტან და აქ დავწერ მცდარი. ნუ პასუხების მონიშნის და სწორი პასუხების ინსტრუქციაზე გადავალთ, ჯერ მინდა რომ დავწერო ყველა კითხვა. შემდეგი კითხვა, ნუ კითხვებს პირობით ათვე წერ და ყველა სასურველი კითხვა შეუძლია გამოიყენოს. აქ დავწეროთ სასურველი არის ასევე რომ დავნომროთ ჩვენი კითხვები. და ეხლა გადმოვიტან აი ამ ჩემს ჭეშმარიტს და მცდარს. აი ესე. გაცრავად ცუდად გადმოვიტანე. ასე. ახლა მესამე კითხვა. აქ უკვე არჩევით პასუხიანი დავალება დავაფიქსიროთ. ახლა შევიდეთ ისევ ინსერტში და ავირჩიოთ ისევ ეს ჩვენი ნაცნობი ღილაკი. და ამ შემთხვევაში გვჭირდება 4 აი ასეთი ზუსტად. მაგრამ აქაც შეგვიძლია უკვე გამოყენებული დავაკოპიროთ. და გადმოვიტანოთ სასურველ ადგილას. ამის შემდეგ მე უკვე შემეძლება შევცვალო მათში ჩაწერილი ინფორმაცია და მისი სუმები. აი აქ ისევ შემეშალა სხვაგან ჩავწერე სათაური და სხვაგან სავარაუდო პასუხები, თუმცა არ აუშავს. მე ამას გამოვასწორებ. როგორც ხედავთ, აი აქ არ დაეტია ბოლომდე, ამიტომ უნდა გავზარდოთ ეს. ახლა მგონი კარგი არის. აქ შევცვალოთ. აქ კითხვა შევცვალოთ. მაგალითად დავწეროთ
ისე გადავიტანე მე ახლა აი ამათ და დავალაგებ შესაბამისად. შევცვლი აქ სავარაუდო პასუხებს. გავასწოროთ. და ბოლო კითხვა, აი აქ შეგვიძლია უკვე ჩავსვათ სურათიც. ესეთი კითხვა დავსვით, რა არის ნაჩვენების სურათზე, დავნომროთ, რა თქმა უნდა. და ეხლა მე ჩავსვამ სურათს, რომელიც წინასწარ მაქვს მომზადებული. ას შევამცირებ. მოდი ეს იყოს ასე და ეს გავადიდოთ, რომ სურათი არ იყოს ძალიან პატარა. დავართ. და რა თქმა უნდა, სავარაუდო პასუხებიც. ესეც ასე. ამ ეტაპზე მოვჩით კითხვების შედგენას. ეხლა ამას დავაწეროთ ჩვენ აქ ტესტი. ეს მესამე წავშალოთ. ხოლო მეორეს დავაწეროთ შეფასება. ახლა იწყება მთავარი. მე ახლა პირობითად აქ მოვნიშნავ სწორ პასუხებს, რადგან ეს მჭირდება ჯერჯერობით. აი ასე. ახლა უკვე გადავალ შეფასების შედგენაზე. აქ გვჭირდება რამოდენიმე უჯრა, მაგალითად ნომერი. აქ ჩავწეროთ პირობა, მაგალითად
პასუხი და სწორი პასუხი. გვაქვს სულ 5 კითხვა. ასეთაც შეგვიძლია ეს ჩავსვათ ასეთ ცხრილში. პროექტორობისთვის ასეთნაირად გავაკეთოთ. შემდეგ ანუ აღარ გვჭირდება თუ წავშალოთ. ეხლა რას ვაკეთებთ? მოდი პირველ რიგში მე ამათ მოვნიშნავ, უშუალოდ რაც გავაკეთე. აი ამასაც ჩავსვამ ასეთნაირად, რომ ბეჭდვის დროს ისინი გამოიყოფოდეს სათაურისგან. პირველ შემთხვევაში სწორი პასუხი რომ დაფიქსირდეს ამისთვის, აი აქ შეფასებაში რომ დაფიქსირდეს თუ რა არის სწორი, მე ვიქცევი შემდეგნაირად. მოვნიშნავ ერთ-ერთს ან ჭეშმარიტ ან მცდარს, აი ასეთი ირული ჩარჩო რომ გაუკეთდება, მარჯვენა ხილაკი და კონტროლის ფორმატი. აქ დავაწყაბუნებ ლინკში და გადავდივარ შეფასებაზე. და აქ ვირჩევ მონიშნულ პასუხს. ოკეი. ეს პირველი დავაფიქსირე. მონიშნული არის პასუხი პირველი. დაწერა ავტომატურად თუ კი ტესტში მოვნიშნავ მცდარს, მაშინ აქ დამიწერს უკვე მეორეს. ანალოგიურად ვიქცევი ყველაზე. Format controls, დავაწყაბუნებ cell links, შეფასება და ეს. მესამეც იგივე. მეოთხე. და მეხუთე. ეხლა პირველში გვაქვს სწორი პასუხი პირველი, აქ მეორე. ჩამოვწეროთ სწორი პასუხები ხელით, მეორე, წინასწარ შევარჩიოთ. შემდეგ მესამეში არის მეორე, მეოთხეში მეოთხე და მეხუთეში მესამე. ეს გავაკეთეთ. ახლა გვჭირდება უკვე პირობა. და პირობა ასეთი არის. ამისთვის პირობისთვის ვიყენებთ if ფუნქციას. თუ ეს უდრის ამას, ანუ თუ D3 უდრის S3-ს, მაშინ აქ ჩავწერთ სწორია, თუ არა და მცდარია. ანუ ეს რადგან არ უდრის მცდარია, გავავრცელოთ ყველაზე. კარგი, ახლა მე შევცვლი აქ პირობებს, მოვნიშნავ რამოდენიმე სწორ პასუხს, რამოდენიმე მცდარს დავტოვებ. და როგორც ხედავთ, აქ შეიცვალა სწორია, სწორია, მცდარია. ესეც ასე. ახლა უკვე გვჭირდება ასეთი რა. ეს გავაერთიანოთ. ეს ორი სულ სწორი პასუხები.
აი აქ რომ დაგვიწეროს სულ სწორი პასუხები, ამისთვის გვჭირდება ფუნქცია countif. შევდივართ აი ასეთნაირად და ვეძებთ. ნუ ამ შემთხვევაში ჩემთან პირდაპირ მომიძებნა თუ არა და აი აქ შემიძლია ჩავწერო მარტივად. და go და ის მომიძებნის თვითონ. ეხლა აქ უნდა ჩავწეროთ ასეთი პირობა. უნდა დამითვალოს აი ამ უჯრებში რამდენი არის სწორი. ანუ აი ამ მონიშნულ უჯრებში უნდა დავთვალოს რამდენი არის სწორი. 3 ყოფილა სწორი. აი აქ კი უკვე უნდა დავთვალოთ რამდენი გვაქვს მცდარი პასუხები. ამისთვის ისევ ვირჩევთ აი ამ ფუნქციას და ისევ მოვნიშნავთ ჩვენს ხუთ უჯრას, საიდანაც უნდა ამოირჩიოს რამდენი არის მცდარი და ვწერთ სიტყვას მცდარია. ესეც ასე. გვაქვს 3 სწორი პასუხი, 2 მცდარი პასუხი. თუ კი შევცვლით რაიმეს, შესაბამისად აი აქაც შეიცვლება მონაცემი. მაგრამ ეხლა რა ხდება? იმისათვის რომ მოსწავლემ თავად არ გადმოვიდეს აქეთ, ჩვენ ეს უნდა დავმალოთ შეფასება მარჯვენა ღილაკი და ვირჩევთ აი ამას დამალვა და აი ეს უკვე აქ გამოჩნდება მხოლოდ ტესტი და არანაირი სხვა ჩამონათვალი. გამოსაჩენად მარჯვენა ღილაკი და გამოჩენა აი ეს ბოლოდან მეორე. აქ მოვნიშნავთ შეფასებას და რა თქმა უნდა ჩვენი შეფასებაც გამოვა. აქ შეგვიძლია გამოვიყენოთ უფრო მეტი ეფექტურობა და სწორი პასუხები შეგვიძლია გავაფორმოთ მწვანედ, ხოლო მცდარი წითლად. ისინი ჩავსვათ შესაბამის ჩარჩოში და ეხლა გადმოვიდეთ უშუალოდ ტესტზე, შემაჯამებელზე. აქ როგორც ხედავთ, მონიშნული არის რამოდენიმე პასუხი, რომელსაც ჩვენ ასე ვერ შევინახავთ, რადგან მოსწავლეს უნდა ცარიელი ფორმა დახვდეს. ამისთვის მარჯვენა ღილაკი, format control და აი აქ ვირჩევთ პირველს. მოვნიშნავი ანალოგიურად ვაკეთებთ სხვებზეც და ამის შემდეგ შევინახავთ ჩვენ მას. მე ეს უკვე შენახული მაქვს ტესტის სახელით და დავაფიქსირებ ცვლილებას save ღილაკით ასე და იქნება ის აქ ჩვეულებრივად. შეფასებას ამ ეტაპზე მე ანუ რადგან ყველა პასუხზე მონიშნა გავაუქმე, შესაბამისად მცდარ პასუხებში მიჩვენებს 5-ს. თუ კი მოსწავლე არ დააფიქსირებს თავის პასუხს, ის ჩაითვლება რა თქმა უნდა მცდარად. ეხლა გავაუქმებ ან დავმალავ მე ამას შეფასებას და შევინახავ ასე. უკვე მცდად არის გამოსაყენებლად ჩვენი ტესტი. ამ გაკვეთილისთვის სულ ეს იყო წარმატებულ გაკვეთილს და ტესტირებას გისურვებთ.